სამოქალაქო ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. სტამბოლში ვიმყოფები. მე ახლა ვდგავარ ბეიქენტ უნივერსიტეტის წინ, სადაც ტარდება სამეცნიერო კონფერენცია, რომლის ორგანიზატორიც გახლავთ სტამბოლში შოთა რუსთაველის კულტურის ცენტრი და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი. აი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის დარბაზი, სადაც დღევანდელი კონფერენცია, სამეცნიერო კონფერენცია ჩატარდება, რომელსაც, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად შემოგთავაზებთ. ეს დღევანდელი დღისთვის მოწყობილი სპეციალური კუთხე ჩვენი კლასიკოსების, მწერლების პორტრეტების გამოფენა და მათ შორის ძალიან გამეხარდა, რომ დავინახე აჰმედ ოზგანმელაშვილის პორტრეტი, დიდი ქართველის, რომელსაც უდიდესი წვლილი აქვს ქართული ურთიერთობების დასაწყისში, ასე რომ ვთქვათ. წინამოსამზადებელი შეხვედრა არის კონფერენციის თემასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მალე დაიწყება. ბატონო ორჰან, მოგესალმებით. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი თქვენთან და თქვენი მასპინძლობა ჩვენთვის. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის სტამბოლში შოთა რუსთაველის კულტურის ცენტრის მიერ გამართული კონფერენციის შესახებ. მინდა ორი-ორი სიტყვით გვითხრათ რამე, რადგან თქვენ ორგანიზატორი ბრძანდებით. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მთელ სამყაროს. დღეს ძალიან ვართ ემოციური, რადგან ჩვენ სტამბოლის შოთა რუსთაველის სახელობის კულტურის ცენტრი დავაფუძნეთ 2017-ში. ამ დონეზე ჯალაფუშეთის შემდეგ ჩვენი პირველი ღონისძიებაა, მეცნიერული კონფერენცია. დღეს არიან ქუთაისიდან ჩამობზანებული 11 ადამიანი, კიდევაც ბათუმიდან არიან დელეგაცია ჩამობზანებული, ანუ საქართველოდან არიან ჩამობზანებული. აქაც როგორ ვთქვათ, აქ მცხოვრები ქართველები, ჩვენი გენერალური კონსული, კიდევაც ემიგრანტები თუ არა ქართველები, თურქეთელი ხალხი ჩამოვა დღეს კონფერენციაზე. არის დაახლოებით 40-მდე მოხსენება სტატია. ეს მერე დავბეჭდავთ ამას წიგნად, სხვადასხვა საინტერესო ის არის სათაურები არის, მეს მაინტერესებს. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ასევე ჩვენ ამ ღონისძიებას, ამ მეცნიერულ კონფერენციას ვაკეთებთ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად და კიდევ სტამბოლის ბეიკენტის სახელობის უნივერსიტეტთან ერთად, ერთობლივად. მე ასევე დიდ მადლობას ვუხდით ბატონ აკაკი წერეთლის უნივერსიტეტის რექტორს ბატონ შალვა კირთაძეს, ბატონ ავთანდილ ნიკოლეიშვილის და ასევე ბეიკენტის უნივერსიტეტის რექტორს და წარმომადგენლებს. ძალიან ის არის ბოსფორის პირობა, ბოსფორი ჩვენ ფეხქვეშაა დღეს თურქეთში. ანუ მე ასეთი ემოციებში ვარ. მივესალმები ყველას. მეს ახლა მაინტერესებს როგორი იქნება მოხსენებები და მერე გავიზიარებ კიდევაც მეგობრებთან ერთად. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო კონფერენცია გამოვა, იმიტომ რომ მე გადავხედე სათაურებს, იქედან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი მომხსენებელიც გახლავართ და იმდენად საინტერესო თემები გაშუქდება, ვფიქრობ, მომავალი სახელმძღვანელოც კი გახდება ქართველებისთვის. დიახ. და. ეს საჩუქრები გვექნება, გავაკეთეთ კერძოდ, გავაკეთეთ, ხო და შიგნით იქნება, მაგალითად ეს არის ჩვენი პროგრამა, პროგრამის წიგნი, ეს აქედან იწყება ჩვენი მომხსნენებლები, როგორ გითხრათ, სექციების ისინი, გამოცდები. კიდევ არის ასეთი საჩუქრები გვაქვს კიდევ, ხო და ესეც მაგალითად სადაც ვართ, აი სიგელი მოვამზადეთ ასე და კიდევ ეს ჯერ ჩადებული არ არის, როგორ ვთქვათ ახლა ქუთაისიდან წამოღებული წიგნები არის, ის ჩავდეთ ამას შიგნით. ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტისთვის და მადლობა ინტერვიუსთვის. ჩვენც მადლობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. მადლობა. მოგესალმებით ბატონო შალვა, მიხარია რომ ასეთი საინტერესო და აუცილებელი დღე არის დღეს სტამბოლში შოთა რუსთაველის კულტურის ცენტრის და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი კონფერენცია და მინდა თქვენი ჩართულობის შესახებ და ამ ღონისძიების მნიშვნელობის შესახებ ორი სიტყვით ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ აი ამ ურთიერთობისათვის, დღევანდელი დღისათვის, ნამდვილად მისასალმებელია. ეს დღე განსაკუთრებულია არა მარტო ჩვენთვის, არამედ განსაკუთრებული იქნება იმ ქართველებისთვის და იმ ქართული ფესვების თურქი მოქალაქეებისთვის, რომლებიც დღეს ამ კონფერენციაში მონაწილეობენ და მე უძრესი მადლობა მინდა უთხრა პირველ რიგში ბატონ ორხან ბერიძეს და ქალბატონ სეზენს, რომ მოახდინეს დღევანდელი დღის ორგანიზება, ესეთი ურთიერთობა არის ნამდვილად საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ რომ ერთი ფესვის ხალხი ვართ, აი ამ სიყვარულს უფრო მეტად მიიღებენ დღეს ეს ადამიანები და მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებული მასპინძლობაც არის, განსაკუთრებული დამოკიდებულება არის მათი მხარდაჭერით დღეს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ბეიქენტის უნივერსიტეტს შორის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი კერძო უმაღლესი სასწავლებელია სტამბოლში, მომტანდა გრანტის გაფარველობა, რაც საშუალებას მოგვცემს ორივე უმაღლეს სასწავლებლებს ურთიერთთანამშრომლობისათვის და ჩვენი სტუდენტებისთვის ნამდვილად იქნება განსაკუთრებულად კარგი, იმიტომ რომ ბევრი ახალი პერსპექტივა გადაიშლება მათთვის, რამე უნივერსიტეტი არის ლივერპულის უნივერსიტეტის, ესე რომ ვთქვათ, მათი პროგრამების განმახორციელებელი და აქედან ჩვენ სტუდენტებსაც ამის შანსი მიეცემათ კიდევ უფრო. სარგებლობ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდ მადლობას ვეღუნებით. ეს არის გამოძახილი 6 თვის წინ ჩვენს უნივერსიტეტში ჩატარებული ქართულ-თურქული ურთიერთობებისადმი მეცნიერი საერთაშორისო კონფერენციის და ნამდვილად ვიტყვი, რომ ერთეული ჩვენგანი სვალია საქართველოში მცხოვრები ქართველების, რომ განსაკუთრებული მოფენება გამოვავიდნენ იმ ადამიანების მიმართ, რომელიც თავს ჩვენ სისხლ და ხორცად თვლიან და არ ცხოვრობენ საქართველოში, მაგრამ მე იმას ვიტყვი, რომ არანაკლები ქართველები არიან ვიდრე ჩვენ და შეიძლება უფრო მეტიც. ძალიან დიდი მადლობა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პასუხი არის დღევანდელი დღე იმ კონფერენციისა, რომელიც ქუთაისში აკაკი წერეთლის უნივერსიტეტში ჩატარდა და გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ მადლობა თქვენ და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ურთიერთობის განმტკიცებაში დგამენ იმ ნაბიჯებს, რომელსაც მერე სხვები დადიან, ესე რომ ვთქვათ, და სხვები სარგებლობენ. ამ სხვებში ეს არ არის განდგომილი სიტყვა, არამედ უფრო მეტის მიმღებს ვგულისხმობ ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. კარგად, მადლობა. მოგესალმებით ბატონო ავთანდილ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის სტამბოლში. განსაკუთრებული იმით, რომ იმ კონფერენციის შემდეგ, რომელიც ქუთაისის აკაკი წერეთლის უნივერსიტეტში ჩატარდა, შემდეგი ხელის ჩამორთმევა გამოდის შოთა რუსთაველის კულტურის ცენტრის მიერ და ეს არის საპასუხო, ალბათ ძალიან ძვირფასი კონფერენცია, რომელსაც ჩვენ დღეს მოვისმენთ და თქვენ ხართ ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ კონფერენციისა და აი რა სიტყვი ამ ურთიერთობების შესახებ და დღევანდელი დღის შესახებ ზოგადად. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, კონფერენცია, რომელიც ქალბატონ სეზენისა და ბატონ ორხანის ორგანიზებით იმართება სტამბოლში, უპრეცედენტო მოვლენა არის არა მარტო ამ ქვეყნისათვის, არამედ ვიტყვი მე საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველების ისტორიაში. ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი საქმე კეთდება აქ. შოთა რუსთაველის სახელობის ქართული კულტურის ცენტრის მიერ. ეს არის ფაქტობრივად ქართულ ფესვებთან, ქართულ ეროვნულ ცნობიერებასთან კიდევ უფრო მეტად დაახლოება, მათ გასამტკიცებლად გადადგმული ძალიან მძლავრი ნაბიჯი. თქვენ ხედავთ, რომ აქ უამრავი ქართველი არის შეკრებილი აი ამ ღონისძიებებში მონაწილეობის მისაღებად. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი დღევანდელი კონფერენციის მუშაობის არსს და წარმოაჩენს, ეს არის ის, რომ მოძიებული იქნა, მოპოვებული იქნა წიგნი ცნობილი თურქეთელი ქართველი მწერლის ნიაზი ბალოღლუს, მისი ქართული გვარი არის ბანერიშვილი, ისტორიული რომანისა. ეს რომანი ეძღვნება გიორგი სააკაძისა და ქეთევან დედოფლის ცხოვრების ამბავს, ისტორიული სიმართლით არის ეს ყველაფერი წარმოჩენილი. ნიაზი ბალოღლუ თვითონ მისი მონათლობის მიხედვით იყო ისტორიულად ცნობილი ის პიროვნება, რომელმაც ისტორიულად ცნობილი მასალები მოიძია სტამბოლის არქივებში და ამ მასალებზე დაყრდნობით დაწერა ისტორიული რომანი. ძალიან სამწუხარო არის ის ამბავი, რომ ეს რომანი დღემდე რჩებოდა ჩვენთან საქართველოში ყურადღების მიღმა. ჩვენ შევეცადეთ მოგვეპოვებინა აი ეს რომანი, რომელიც 1940 წელს გამოიცა, როგორც უკვე აღნიშნეთ ცალკე წიგნად და ჩვენი თურქოლოგების, ჩვენი უნივერსიტეტის თურქოლოგების, ესე იგი მეშვეობით ქართულ ენაზე იქნა თარგმნილი გიგა ქარუშაძე და მირანდა ხეშანაშვილი, ესე ჭანკვეტაძე იყვნენ აი ამ საქმის ორგანიზატორები, მისი წარმმართველები. წარმატებას ვუსურვებ კონფერენციის ყველა მონაწილეს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. Kıymetli dernek başkanlarımız, saygıdeğer konuşmacılarımız, camiamızın değerli üyeleri, პატივისცემით გენერალურ კონსულს, პატივცემულო რექტორებო, პატივცემით ასოციაციის პრეზიდენტებს, პატივცემულო წევრებო, პრესის წარმომადგენლებო და პატივცემულო სტუმრებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და ჩვენს სამეცნიერო კონფერენციის თემაზე. თურქეთ-საქართველოს ურთიერთობების, რომელიც ორგანიზებულია შოთა რუსთაველის კულტურის ცენტრის მიერ და სტამბოლის ბეიკენტის უნივერსიტეტთან და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობით, დღეს აქ ვიმყოფებით, რათა განვიხილოთ ორ მეგობარ და მომხრე ქვეყანას შორის ღრმა ფესვდარბნული კავშირებზე დაფუძნებული კულტურული ურთიერთობების წარსულის მემკვიდრეობა მომავალში გადავიტანოთ და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ჩვენი საერთო ღირებულებები.